შიდა ქართლში იმყოფებოდა დღეს ნინო ბურჯანაძე, პრეზიდენტობის კანდიდატი რეგიონის რამდენიმე სოფელში. შეხვდა ამ მრჩევლებს დღის ბოლოს კი მოსახლეობას ქარელის ცენტრში ესაუბრა სახალხო კრების ლიდერი, ასევე წეროვანში დევნილების დასახლებაში იმყოფებოდა, სადაც 2008 წლის ომის შედეგად დაზარალებულებს შეხვდა. ადამიანებს აწუხებს ის, რომ არ არის ძალიან სტაბილურობის განცდა. მე მათ ვპირდები, რომ ჩვენს ქვეყანაში მართლმსახურება აღარ იქნება. ჩემი არჩევის შემთხვევაში მე მათ ვპირდები, რომ დალაგდება ურთიერთობები, მათ შორის აუცილებლად დალაგდება ურთიერთობები რუსეთთან და ჩვენ აღვადგენთ ურთიერთობას ჩვენ აფხაზ და ოსძმებთან.